Სამტრედიის რაიონის სოფელ კულაში ქართული ოცნების აქტივისტი დააკავეს თავისუფალ ჭიდაობაში საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი სერგო კიღურაძე ბიძის შოთა კიღურაძის სახლში აიყვანეს. მოთხოვნის მიუხედავად სამართალდამცავების დაკავების ორდენი არ წარუდგენიათ. ოჯახმა პოლიციას წინააღმდეგობა გაუწია, რა დროსაც პოლიციელებმა შოთა კიღურაძეს და მის მეუღლეს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღენეს. მაია ახობაძეს წინაკბილები აქვს ჩამტრეული ძალადობის კვალი, მას მკლავზეც ეტყობა. სერგო კიღურაძე სამტრედიის რაიონის პოლიციის განყოფილებაში ყავთ გადაყვანილი. ამ დრომდე უცნობია თუ რა ბრალდების დააკავეს ქართული ლიოცნების აქტივისტი. მე რატო ვარ დასისხლიანებული და ქვევით რო ჩავედი, ბოში რო ჩაიყვანე, რო ვიყავით, ხო მე რე წამოვიდნენ და ჩამანტრიენ კბილები. პოლიციის თანამშრომლები მიწყავდნენ, მიწყავდნენ ქალბატონო, მიწყავდნენ, ყველას მიწყავდნენ. ჩემი შვილს მოკიდე ხელ და ზაბორზე მიაყედგე. გაფერა ჩემი შვილი დალურჯებული. მოკიდეს ხელი გამოგვაცხრიეს ჩემი ოჯახობას. ცემეს კბილები ჩაულეწეს, ირა კბილები ჩამონტრეულია. Ankara'ya şemagdes trevatrevit tsamoviqones ik ambaviqo daakhlovit 500000 kats tamoqliliqo araphes ver gaqhtit amosamartlos khovrebashi komshi sobelkomshi kakhagaladzis gamoslasdan dakavshirebit chasnars tsindobnen sustatis adamianebi es vardzilashvili albat magito ari sagradiashi chamosul da imeto kasudesianis chkupi chamoqanilulo shvid mosakhleoba shevardes semos deda mama shvili da zali tsaiqono da daagveo suliat usaputsot chveni aktivistot